მოგესალმებით. თქვენ უყურებთ შინაურულს, ყველაზე მარტივი, გამოცდილი და უტყუარი რეცეპტების არხს. დღეს ერთად მოვამზადოთ უგემრიელესი ტორტი იდეალი, რომლის განსხვავებული ორი რეცეპტი უკვე არის შინაურულზე. მაშასე 5 კვერცხი და 250 გრამი შაქარი მარილთან და ვანილთან ერთად ავთქვიფოთ გათეთრებამდე. შემდეგ დავამატოთ 4 სუფრის კოზი თაფლი და 100 მl ზეთი. 1 ჩაის კოზი სოდა გავხსნათ 250 გრამ ქვილში და კარგად ავურიოთ და პორციებად დავამატოთ კვერცხის მასას. როცა ფქვილი კარგად გაიხსნება, იდეალის ცომიც მზად არის. ცომი უნდა გამოვიდეს აი ამ კონსისტენციის. ცომის ნახევარი დავასხათ საცხო ფირფიტაზე და გადავანაწილოთ. ჩემი საცხობი ფირფიტა არის 40-30-ზე. გამოვაცხოთ გახურებულ ღუმელში 180 გრადუსზე. ცომის დარჩენილი ნაწილისგან გამოვაცხოთ მეორე ბისკვიტი. ბისკვიტები მალევე ცხება 15-20 წუთში. მოვაშოროთ საცხობი ქაღალდი და ჩამოუჭრათ გვერდები. დავჭრათ 200 გრამი ნიგოზი და მოვამზადოთ ბისკვიტებისთვის უგემრიელესი მოხარშული შესქელებული რძის კრემი. ავთქვიფოთ 200 გრამი რბილი კარაქი და პორციებად დავამატოთ მოხარშული შესქელებული რძე. აქვე ვამატებთ 1 ცალ ვანილს. როცა კარაქი და შესქელებული რძე ერთმანეთში კარგად აირევა, კრემიც მზად არის. კრემის უმთავრესი ნაწილი წაუსვათ პირველ ბისკვიტს და ზემოდან მოვაყაროთ დაჭრილი ნიგოზი. აუცილებელია ნიგოზი ბლომად მოიყაროს, რომ ტორტის ყველა ლუკმაში შეგხვდეს. ზემოდან დავადოთ მეორე ბისკვიტი, მასაც წაუსვათ კრემი და მოვაყაროთ ბლომად ნიგოზი. გვერდებზე მოვაყაროთ ჩამონაჭრელი ნაწილები დაბქული სახით. იდეალი მზად არის, შეგიძლიათ ეგრევე დაჭრათ და მიირთვათ. ტორტის ბისკვიტები და კრემი ძალიან მარტივად სწრაფად მზადდება. ამიტომაც მოამზადეთ და დააგემოვნეთ. არ დაგავიწყდეთ, გამოიწერეთ არხი, მოიწონეთ ვიდეო და დატოვეთ თქვენი კომენტარი. მადლობა რომ გვიყურეთ. მომავალ რეცეპტამდე.